დედაჩვენი ჩვენთვის არის ნომერი პირველი ადამიანი მთელს, რავი, სამყაროში, მსოფლიოში სადაც გინდა, იმიტომ რომ დედაჩემი ძმა გიო პატარები ვიყავით ძალიან, მამამ რო გარდაგვეცვალა და დედაჩემმა იმის მაგივრად რომ ან გათხოვილიყო, რავი, როცა გამოკეთდა ესე ვთქვათ, ორი წელი წელიწადნახევარი ლოგინად იყო ჩავარდნილი შოკის და სტრესის გამო. როგორც გამოჯანმრთელდა, ნუ მერე მოვხედა ჩვენ ყველაფერი, რავი, ანუ above and beyond წავიდა დედაჩემი, რომ ჩვენთვის, ანუ ცხოვრება მოეცა. ჩვენთვის დედაჩვენი, ანუ გმირი არის რა. ვერასდროს ვერ გადავუხდით იმას, რაც გააკეთა დედაჩემმა ჩვენთვის. მარტო ორივე მე ჩემი ძმა როგორც დაგვზარდა. სასაცილო კი არის რომ ბევრი თქვენგანი, რავი, ვინც უყურებს ამას, ბევრი კომენტარი გვხდება ხო რომ მამიკოს ფულებია ისა ესა. ყველაფერი და საერთოდ არა. დედიკოს ფულები. დედიკოს ფულები უფრო არის, მამიკოს ფულებია ვერ გამოგივიდათ.